ულამაზესი ქვეყნები და ქალაქები, უცნობი ადამიანები, დაუვიწყარი თავგადასავლები და ემოციები. ეს ყველაფერი ევროპაში მოგზაურობის განუყოფელი ნაწილია. არ აქვს მნიშვნელობა უკვე გამოცდილი ტურისტი ხართ თუ პირველად მიდიხართ. იმისათვის, რომ რაც შეიძლება ნაკლები ხარჯებით მაქსიმალურად ბევრი ადგილი მოინახულოთ, აუცილებელია ყველაფერი წინასწარ და კარგად დაგეგმოთ. Მოვედით ტურისტულ სააგენტოში, სადაც ჩვენთვის საინტერესო და სასურველ ტურებს შემოგთავაზებენ. რამდენიმე წუთიანი კონსულტაციის შემდეგ გვირჩევთ კონკრეტულ ტურს ან ქვეყანას. ეს მხოლოდ მოგზაურის სურვილსა და ბიუჯეტზეა დამოკიდებული. ტურიზმის მენეჯერის თამარ ბერელაშვილის თქმით, ტურისტული სააგენტოს საშუალებით მოგზაურობა უფრო კომფორტული და უსაფრთხოა. ჩვენ ვიცით, ჩვენ თვითონ ნამყოფები ვართ, რამდენიმე გააჩნია ხო ქვეყანას, ნანახი გვაქვს ისასტუმროები, ვიცით რა მომსახურეობა შეიძლება შევთავაზოთ. აქედან გამომდინარე, ტურისტი დაზღვეულია იმითი, რომ ტურისტულ სააგენტოში შეძენილი ტურისტული პაკეტი იქნება, სასტუმრო იქნება, ბილეთი იქნება, რომ ის გარანტირებულად მიიღებს იმ მომსახურეობას, რაშიც იხდის თანხას. ქეთევან ლომსაძე მოგზაურობიდან ახლა ხანს დაბრუნდა. რამდენიმე წლის წინ ტურისტული სააგენტოების მომსახურებით სარგებლობდა, თუმცა ახლა ევროპულ ტურებს თავად გეგმავს. ბევრად უფრო მარტივია, უფრო თავისუფალი ხარ შენ საჩევანში და ძალიან ბევრი ამის გათვალისწინება შეგიძლია, ანუ არ გეხოვა თავს ტურისტული კომპანიების რაღაც გარკვეული ხელშეკრულებით სხვადასხვა სასტუმროებთან ან ავიაკომპანიებთან. ანუ ძალიან მარტივია ინტერნეტში ამ ყველაფრის მოძებნა, ძალიან მარტივია რეცენზიების მოძებნა სხვადასხვა დამსვენებლების მიერ, თქუნდაც სასტუმროებში, ადგილ მდებარეობის პლანი და შემამცად ფასის და ხარისხის შესაბამისობაში, ანუ ხვთები დაახლოებით რა არის ეს სასტუმრო, სადაც მიდიხარ, სად არის, რა ადგილს არის, როგორი არის. ახლა შევეცდებით ჩემთვის სასურველი ევროპული ტური დამოუკიდებლად დავგეგმო და ვნახოთ რა თანხის დაზოგვას მოახერხებ. პირველ ეტაპზე ინტერნეტში ვეძებთ თვითმფრინავის ბილეთებს. შევდივართ chipr.com-ზე. ეს ვებგვერდი საშუალებას გვაძლევს სხვადასხვა ავიაკომპანიის ბილეთების ფასები ერთმანეთ შევადაროთ და ყველაზე დაბალფასიანი ავირჩიოთ. გაითვალისწინეთ ბილეთს, რაც უფრო ადრე შეიძენთ, უფრო ნაკლები დაგიჭდებათ. ამიტომ უმჯობესია ეს მოგზაურობის დაგეგმისთანავე გააკეთოთ. ახლა დროა სასტუმრო ან ბინა შევარჩიოთ. მოგზაურობის მოყვარულები გვირჩევენ, რომ თუ დიდი ხნით მივდივართ ან ჩვენთან ერთად ბევრი ადამიანი მოდის, უპირატესობა ბინის ქირაობას მივანიჭოთ. ისეთი ცნობილი საიტიდან, როგორიც booking.com-ია, მარტივად შეძლებთ საცხოვრებელი ადგილების შერჩევას და დაჯავშნას. შეგიძლიათ სხვა ნაკლებად ცნობილი პლატფორმაც გამოიყენოთ. უპირატესობა მიანიჭეთ იმ საცხოვრებელს, რომელსაც სხვა მოგზაურების მხრიდან დადებითი გამოხმაურება აქვს. თუ გაგიმართლებთ და ფასდაკლებებს მიიღებთ, მოგზაურობის დამოუკიდებლად დაგეგმვის შემთხვევაში 100-დან 150 ევრომდე დანაზოგს გააკეთებთ. ევროპაში სამოგზაუროდ აუცილებელია გქონდეთ ვიზა. შეაგროვეთ ყველა საჭირო დოკუმენტი და ყურადღებით შეავსეთ სავიზო განაცხადი. წასვლამდე ბოლო დეტალი არ დაგავიწყდეთ. ინტერნეტში მოძებნეთ ყველა ის ადგილი, რომელიც თქვენ მიერ არჩეულ ქვეყანაში ყოფნისას აუცილებლად უნდა დაათვალიეროთ.